სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის კონდაზვერის დეპარტამენტმა 2016 წლის 20 აგვისტოს რამოდენიმე თვიანი მუშაობის შედეგად ტერორისტული აქტის ჯგუფურად მომზადებისათვის და ტერორისტული მიზნით ცეცასული იარაღის საბრძოლო მასალისა და ფეთქებადი ნივთიერებების მართლაწინააღმდეგო შეძენა შენახვა ტარების და ამავე დანაშაულის ჩადენაში დახმარების ფაქტზე საქართველოს 5 მოქალაქე დააკავა. Am პირების გარდა სამსახურებრივი უფლებამოსილების გადამეტების ფაქტზე შინაგან საქმეთა სამინისტროს გენერალური ინსპექციასთან ერთობლივად დაკავებულია საპატრულო პოლიციის მოქმედი თანამშრომელი. დანაშაულის შეუტყობინებლობის ფაქტზე საქართველოს ერთი მოქალაქე. გამოძიებით ადგენილია, რომ დასახელებული პირები ამზადებდნენ სოფელ საგურამოს მიმდებარე ტერიტორიაზე მდინარე არაგვზე გამავალი რუსეთ-სომხეთის დამაკავშირებელი გასადენი მილის ღია მონაკვეთის აფეთქებას. Am მიზნის გასახორციელებლად 20 აგვისტოს დანაშაულებრივი ჯგუფის წევრები გაემგზავრნენ ჟინვალის შატილის საავტომობილო გზის მიმართულებით მახლობლად ტყის მასივში არსებული იარაღის სამალავიდან ასაფეთქებელი ნივთიერებების ამოსაღებად. სამალავიდან მათ ამოიღეს 4 ცალი 200 გრამიანი ტროტილის კოჭა, 2 სახის ცეცგამტარი ზონარი, 5 ცალი კაფსულა, დეტონატორი, 1 ცალი ეგრეთ წოდებული UMK-ზე მუხტი, 1 ცალი რუსული წარმოების ეგრეთ წოდებული VZD-ს მუხტი, თავისივე ამფეთქით რუსული წარმოების 1 ცალი ამფეთქი და მოათავსეს ავტომანქანაში, რა დროსაც დაკავებული იყვნენ კონდაზვერის დეპარტამენტის თანამშრომლების მიერ. გამოძიებლის მიერ სამალავის დათვალიერების შედეგად ამოღებულია დამატებით 3 ერთეული ავტომატური ცეცხლასული იარაღი ჭიდებით და საბრძოლო მასალა. Ერთ-ერთი დაკავებულის ბინაში მისი პერსონალური კომპიუტერიდან ამოღებულია რუკა, სადაც დატანილია ის ადგილები, რომლის აფეთქებასაც დანაშაულებრივი ჯგუფის წევრები გეგმავდნენ. მეტი თვალსაჩინოებისთვის აღნიშნული მონაკვეთების გრაფიკული გამოსახულება ჩვენი სამსახურის მიერ დამზადდა. გამოძიებას სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის კონდაზვერის დეპარტამენტი აწარმოებს. დანაშაული გათვალისწინებული საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 18-323 მუხლის პირველი ნაწილით და მეორე ნაწილის აქვეპუნქტით, 323 პრიმა მუხლის პირველი ნაწილით, 25-323 პრიმა მუხლის პირველი ნაწილით, 236 მუხლის მეორე ნაწილით, 332 მუხლით და 376 მუხლით.